სხვა გზა არა მაქვს რა. არ ღირს რომ. თვითონ ცხვარი, აი ერთი ცხვარი დამიჯდა 200 ლარამდე რა წელს. მიწა, ქერი, თიბა, წამალი, წყემსი არ არის. აი წყემსი არ ამყავს. აი წყემსის გულით უკვე დრო არის, ხალხი არ ამყავს რომ რანაირად უნდა წაიყვანო. ზოგი საზღვარგარეთ მიდის, ზოგი კიდე იმდენ სამუშაოობა აქვს სოფელში. აი ზოგი მუშათა მუშაობენ, ზოგი ვენახში, იმაში და იოლაი გადის რა ხალხი და მინდორი არ უნდა, არ უყვართ. რამდენს იხდით საძოვრებს? ო, ძალიან ძვირი ქალბატონო, ძალიან ძვირი. აქაც, მთაშიც პრობლემა არის რა. მთაში უფრო პრობლემა, აქაც უფრო პრობლემა არის რა. აი, რა ვიცი, აუქციონი კანონი მოვიდა, აუქციონით უნდა იყიდოთო, აიღოთო რა, სამიწლიანი მაინც ქონდესო. აუქციონზე იმდენ ავიდა ფასი. იმდენი აიწია, რაში მჭირდება? კიდე კაია რომ ქირით მაინც ხალხთან მოვირიგდებ და ქირით მაინც ავიღებ. ჩათვალე რომ ჩემი რაც შემოდის ჩემ სახლში, აი ამ მცხვრიდან საქონელიდან ნახევარზე მეტი მარტო მიწაზე გადავიხადებ რა, მარტო მიწაზე. აბა რაღაც რჩება ჩემ ჯიბეში. სარსე მქონდა ჩემ 3000 ნეტა ცხვარი. ეხლა აღარა მაქვს, ნახევარიც აღარა მაქვს. ზოგი დაიხოცა, ზოგი იქით, ზოგი მოკვდა, ზოგი ისე და ზოგი დაიბერდა. დანარჩენი გავაქვიტე და ხარჯებზე. არ ვიცი რა იქნება ხვალე. მიწა არის, ეს არის მუნიციპალიტეტისა რა. გააფორმოს, ვთქვათ, ხელშეკრულება გავაკეთოთ, სახელმწიფოს გადასახდი იქნება, რაც იქნება, მე უნდა გადავიხადე, პრობლემა არ არის. ჩემი შრომას ვიღაცა მოდის და მაიტა მომე და ჩაიდებს ჯიბეში და თავის სახლი ინახავს ჩემი შრომით. სახელმწიფოს მიწით. 20 ლარი იყოს, 30 ლარი იყოს, ჯანდაბა 40 ლარი იყოს. უარს არ ეტყვით ჩვენ. პროსტა აი ეგრე არ არის, გექტარში 100 ლარი გადავიხედებთ, აბა რანაირად გამოდის. აი ესეთი დღეში ვარ ერთ აი ვალე. ბანკის ვალე, ფული რომ მორჩება, მიდი ბანკში, აიღე, მერე კიდე რაც იქნება გაკიდე და დავაფარე ვალე. არის ხალხი თამაშობს რა. ანუ მე მირეგავიან. არის ხალხი რომ მე მირეგავს, რომ მაიტა მუსაო, მაიტა შენი აი ერთი მიწა არის რა, მაიტა შენი საქონელი და ცხვარი დავანომროთ და ეს უნდა ავიღო რა ეს მიწა. არის ჩვენთან სოფელში. თავისი 1000 გექტარი მთაში ყავს საკუთარობაში. 2000 გექტარი კიდე ბარში გაქვს, რა იორში, იორზე სადმე. კიდე თამაშობს, რომ ეს მიწა უნდა ავიღო და ვიღაცას უნდა ქირით უნდა. ეგ რა უპატრონობა არის. ვიღაცა კაცი ყავს იქ სადღაცა მუშაობს და ასწავლებს ესე გაგიდი. არ არის მართალი, არ არის სწორი. არ არის პატრონი, რომ ეს არ შეიძლება. აი ეხლა ჩვენთან იცი როგორ არის, იმენა იორმღანლოში ბერ იორმღანლო ფეხზე როგორ აი იმიტომ არის რომ აი ცხვარი საქონელია რა. თუ არ იქნება კაცში არ დარჩება ჩვენთან. რა აქვს აბა მიწა არა აქვს რომ აი ორი რაღაცა უნდა პატარა რაღაცა უნდა გააკეთოს. ან ორი რიადი კარტოფილი დათესოს. ან ორი რიადი მწვანე უნდა დაითესოს. რომ მაინც ის თავისი უნდა ქონდეს. ყველაფერი როგორც მეცხრე სართულზე რო ხარ, ყველაფერი ბაზრიდან მოგაქვს ჩვენი. ბალი, ხილი, კიდლი, პავი, რაც გვაქვს რა, რაცაც ვჭამთ ჩვენ. ეს ერთი ჩემი ის არის მეგობარი არის საგარეჯო არის. ცოტა ხანშიო ტელევიზორში ვნახავ ცხვარ საქონელს. მეთქვი მართლა ესე იქნება.